საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ორგანიზებით მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა საინფორმაციო შეხვედრა ავსტრიის განვითარების თანამშრომლობის მიერ დაფინანსებული სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების სიმძლავრეების განვითარების პროექტთან დაკავშირებით. შეხვედრის მიზანს წარმოადგენდა აღნიშნული პროექტის შესახებ ინფორმაციის მიწოდება ქვემო ქართლის რეგიონის ფერმერთა ჯგუფებისა და სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებისთვის. აღნიშნული პროექტი ითვალისწინებს სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების ფინანსურ და ტექნიკურ მხარდაჭერას. პროექტის სამიზნე რეგიონებია კახეთი, ქვემო ქართლი და სამცხე-ჯავახეთი. კონკურსში გამარჯვებული სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები მიიღებენ გრანტს 30,000 ევროს ოდენობით. მოგეხსენებათ, რომ ფერმერთა ასოციაცია ახორციელებს ახალ პროექტს, რომელიც დაფინანსებულია ავსტრიის მთავრობის მიერ. ეს პროექტი მიზნად ისახავს კოოპერატივების სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარებას სამ რეგიონში. ეს არის სამცხე-ჯავახეთი, ქვემო ქართლი და კახეთი. აღნიშნულ კვირაში საინფორმაციო შეხვედრებს მართავთ აღნიშნულ რეგიონებში. გუშინ და გუშინ წინ ვიყავით სამცხე-ჯავახეთში, დღეს ხვდებით მარნეულში. შეხვედრაზე მოწვეული არიან სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები, ასევე ადგილობრივი მედია და არსებული ორგანიზაციები. მოუწოდებთ კოოპერატივებს, რომ მაქსიმალურად ჩაერთნენ აღნიშნულ პროექტში. ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია ESF-დან, რომელიც მუშაობს ოქსფამის კონსორციუმის ქვეშ, დაგვიფინანსეს თავიანი ხახვის მოვლა მოყვანის პროექტი სოფელხატი სოფელში, პოლნისის რაიონში, რითაც ჩვენ მივიღეთ ევროპული ტიპის დოიჩფალის მარკის ტრაქტორი, გუთანი, კულტივატორი და აგრეგატები რამოდენიმე კიდევ. ასევე გვინდა, რომ ამ პროგრამაშიც მივიღოთ მონაწილეობა, რათა ჩვენი აგრეგატები გავამრავალფეროვნოთ და მთლიანად ვიყოთ დამოუკიდებლები მოყვანის ხაზით, იმიტომ რომ დღეს გვართ ვიღაცებზე დამოკიდებული რაღაც აგრეგატები არ გვაქვს და ეს გვარღვევინებს აგროვადებს. ანუ უნდა შეუთანხმდეთ ვიღაცას, ავიქირაოთ და საკმაოდ რთულია ეს და თანხაც მიდის ამაში. რა თქმა უნდა, შეუწყობს ყველანაირი დახმარება კოოპერატივს. მოგეხსენებათ, სოფლის მეურნეობა საქართველოს საკმაოდ დაბალ დონეზეა და ყველანაირი დახმარება და ხელშეწყობის პროექტები წინ წევს ქართულ სოფლის მეურნეობას ისევე როგორც კოოპერატივებს. კოოპერატივების გარეშე ქართულ სოფლის მეურნეობას ძალიან გაუჭირდება. პარტნიორობა თავისუფალი არჩევნებისთვის საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მიზნით საზოგადოებას მათ მიერ შემუშავებული რეკომენდაციები წარუდგინა. არასამთავრობო ორგანიზაციების გაერთიანებაში აცხადებენ, რომ მაუწყებლობის შესახებ კანონში პარლამენტის მიერ პირველი მოსმენით მიღებული ცვლილებები, რომლის თანახმადაც მაუწყებლობაზე ავტორიზებული ლიცენზირებული ტელემაუწყებელი ვალდებულია ეთერში პროგრამები მხოლოდ სახელმწიფო ენაზე გაუშვას. აღნიშნული რედაქციის საბოლოო დამტკიცების შემთხვევაში უმცირესობების უფლებები შეიზღუდება. აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა. თვითონ პრობლემას ვიზიარებთ, ის რომ რუსულ ზოგადად ანტიდასალურ პროპაგანდას ჭირდება გამკლავება, ეს ჩვენ გვესმის, მაგრამ ცვლილება, რომელიც ახლა შედის კანონში, ამ ვითარებას პირიქით გაგვიუარესებს და პირიქით უფრო გააძლიერებს ანტიდასალურ ნარატივს, იმიტომ რომ რეალურად იზღუდება ეთნიკური უმცირესობის ზონებში, თუ ამ სახით დარჩა რედაქცია მაუწყებლობა, იმიტომ რომ იქ დასახლებულ მოსახლეობას ჩვენ და სამწუხაროდ ქართული სახელმწიფო ენა არ ესმის და ამ კუთხით სახელმწიფოს ეფექტური ნაბიჯები ჯერ არ გადაუდგამს. შესაბამისად, მათი ინფორმირებისთვის, ანუ იგივე ნებისმიერი სახის პროპაგანდის გასანეიტრალებლად საჭიროა მათ ენაზე მაუწყებლობა და ეს არის ჩვენი ძალიან მკაფიო პოზიცია. ეს პოზიცია მიწოდებულია კანონმდებლობის ავტორებისთვის და ჩვენ ველოდებით, რომ მოხდება გამიჯვნა ადგილობრივი მაუწყებლების, მინიმუმ ეროვნული მაუწყებლებისგან, თუმცა იცით, რომ კანონმდებლები ცდილობენ, რომ ზოგადად არამხოლოდ საინფორმაციო და საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგრამები, არამედ ყველა პროგრამა მაუწყებლობაში იყოს სახელმწიფო ენაზე, ბოლო შენიშვნა სწორედ ამგვარი თქვა პირველი მოსმენის დროს, როცა ეს კანონი მიიღეს და ამტკიცეს პირველი მოსმენით და ელოდება ახლა მეორე და მესამე მოსმენას. ჩვენ ვართ ჩართული ეკონომიკის სამინისტროსთან, რომელიც არის ინიციატორი ცვლილებების განხორციელების მიმართულებით და ველოდებით ამ ცვლილებებს. ერთადერთი, რასაც ეს ცვლილება გამოიწვევს, ეს იქნება ქართული ოპერატორების გამართვა. არ აქვს მნიშვნელობა ეს კაბელი იქნება თუ სიხშირე და ღია თანამგზავრზე წასვლა, სადაც უმეტესწილად არ არიან საქართველოში ბაზირებული არხები და მაუწყებლობენ სწორედ რუსული არხები. შესაბამისად, ეს ცვლილება მხოლოდ ამას შეუწყობს ხელს. პარტნიორობა თავისუფალი არჩევნისთვის
გეგმავს, ყველა ღონე იხმაროს, ყველა მხარესე კონტაქტოს, ყველა პარტნიორი ჩართოს პროცესში, რომელიც ხელს შეუწყობს 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წარმატებით გამჭვირვალე თავისუფლად ჩატარებას და ამ მიზნით ჩვენ გეგმავთ ძალიან ბევრ აქტივობას და იმედი გვაქვს, რომ მედია ჩვენს გვერდით იქნება. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ვესაუბრეთ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს. ისინი ჩვენთან საუბარში აღნიშნავენ, რომ თუ ეს ცვლილება მაუწყებლებზე გავრცელდება, ეს ხელს შეუშლის ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონების მოსახლეობის ინფორმირებულობას. მათი ვეთქმით, გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ ენის ბარიერი ჯერ კიდევ გადაულახავია. ეს კანონი არ უნდა მიიღონ. ქვემო ქართლში ენის ბარიერი ჯერ კიდევ გადაულახავია. ადგილობრივი ტელევიზია ინფორმაციას თქვენთვის გასაგებ ენაზე ავრცელებს. კანონპროექტის მიღება დიდ პრობლემებს შეუქმნის ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს. მე როგორც აზერბაიჯანელი ახალგაზრდა და ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ვთვლი, რომ ეს კანონი არ უნდა მიიღონ, რადგან აქ მცხოვრები მოსახლეობის უმეტესობა ეთნიკურად აზერბაიჯანელია. ჩვენს მუნიციპალიტეტში ერთადერთი ტელევიზია, რომელიც ინფორმაციას მათთვის გასაგებ ენაზე ავრცელებს. თუ მათ ეს საშუალებაც აღარ ექნებათ, ინფორმაციის მიღმა დარჩებიან. მოგეხსენებათ, საარჩევნო წელია და ამ კანონის მიღება მოსახლეობაზე ცუდად აისახება. მარნეულის მუნიციპალიტეტში სამხედრო დასახლების ტერიტორიაზე საბავშვო მოედანი გაკეთდება. საბავშვო მოედნის კეთილმოწყობა პროექტ თანამონაწილეობითი ბიუჯეტის ფარგლებში გამოყოფილი თანხებით მოხდება. როგორც პროექტის ავტორი აღნიშნავს, სამხედრო დასახლებაში მცხოვრებლებმა სათამაშო მოედნის გაკეთება ერთხმად გადაწყვიტეს. პროექტმა გაიმარჯვა და მიმდინარე წელს მოედნის სამშენებლო სამუშაოები დაიწყება. აღსანიშნავია, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტი არის პირველი, რომელმაც 2015 წელს განახორციელა 2016 წლის პირველი სამოქალაქო ბიუჯეტის საპილოტე პროგრამა და საკუთარი ბიუჯეტიდან 1.500.000 ლარი გამოყო. პროექტ თანამონაწილეობითი ბიუჯეტის ფარგლებში სულ 49 საპროექტო განაცხადი შევიდა, მათგან კი 34 დაფინანსდა. მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო გამგებელს, მერაბ თოფჩიშვილს, რადგან თანამონაწილეობით ბიუჯეტში მოხვდა ჩემი პროექტი და გაიმარჯვა. სამხედრო დასახლებაში მეზობლები შევიკრიბეთ და ერთხმად გადავწყვიტეთ, რომ საბავშვო მოედანი გაგვეკეთებინა, რის შემდეგაც დავწერე პროექტი და გავიმარჯვე. ასევე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ქალბატონ რიმა ოთარაშვილს, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ პროექტის განხორციელებაში. პროექტის ფარგლებში გამოყოფილია 15.000 ლარი, რომელიც სათამაშო მოედნის მშენებლობას მოხმარდება. სამუშაოები უახლოეს მომავალში დაიწყება.